თუმცა მაინცრო შემოაკლდა ტურისტი. ანუ აჭარა შევიდი. დამშვი კეთდება. მოგესალმებით, დაგვიდიოდი ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ვსაუბრობთ ინფორმო ტურისტზე, ესე რომ თქვა, თან პუტინის განცხადება საქართველოს ბანკში მომენების შემდეგ, ფერები აკრძალა და ასევე შეცხელის უფრო მოუწოდებს თავის მოქალაქეებს, რომ საქართველოში მუზეუმებისგან შეიკავონ თავი. ეს თქვენი შეფასებით როგორ იმოქმედებს ჩვენს ეკონომიკაზე და ეტურიზმის როგორი ერთ თვალთან ყმა ამ გადაზოდილებას ხალხს აკვოცოს. მოგესალმებით. თავიდან დავიწყებ იმ თემით, რომ ზოგადად ტურინდუსტრიასაც და ეკონომიკასაც ზეგავლენაც რუცხ, ზეგავლენაზე თუ არის საუბარი, ამდენ ბევრი ფაქტორი მოქმედებს, თქვათ. ამიტომ დღეს რაც ხდება, შეიძლება სამ ნაწილად დაიშალოს. ერთია, რა ზეგავლენა იქნება მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ეკონომიკაზე, ერთი. მეორე, ვთქვათ, ის გადაწყვეტილება, რომელიც ფრენების შეზღუდვას და აკრძალვასთან არის დაკავშირებული, პუტინის, ვთქვათ, ბრძანება. და მეორე პერსპექტივაში იქნება თუ არა ემბარგოსკენ გადახრა. აი, უკეთ კავშირში, ანუ მიმდინარე პროცესები ასევე კავშირში იქნება ემბარგოს საკითხთან. ესა ჩვენ გამიგვიყოთ ეს სამი თემა ეს. დავიწყოთ ტურინდუსტრიით. აგა საუბარი რომ ევროპელი ტურისტი აქ უფრო მეც ხარჯავს ვიდრე რუსი. ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ ევროპაში ცხოვრების დონე არის ორჯერ და სამჯერ მაღალი ვიდრე რუსეთში. და უფრო მეცაც ხარჯავს. ბუნებრივია ეს. მაგრამ თემა ის არის რომ მიუხედავად იმისა რომ ბოლო წლებში ევროკავშირთან ჩვენ გვაქვს მზარდი პატრობა ექსპორტ იმპორტში, ასევე ტურისტების ნაკადების დაცარი, ანუ შემოსავლები. მაინც ეს არის რაღაც ცოტა სხვა კუთხით შესახედი თემა. პირველი, ყველაზე დიდი მზარდი ზდა საქართველოში, როგორც ექსპორტზე, აქ საქონლის ექსპორტს გულისხმობ, ასევე ტურისტულ ინდუსტრიაში იყო რუსეთი. ანუ რუსეთი იყო ჩვენ ფაქტურად ემბარგოს მას მერე, რა 2013 წელს ფაქტურად მოხდა ლიბერალური რეჟიმი რუსეთთან, აი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში შესვლასთან დაკავშირების, აი ეს მაგის მერე პერიოდია, როცა ემბარგო მოიხსნა, ანუ აი ამ პერიოდის მერე იყო, ვთქვათ, გაიზარდა ექსპორტი, და რუსეთი თუ ადრე იყო, ვთქვათ, მე-12 ქვეყანა, ჩვენი ციტრო ეს 2005 წლებში დაიწყო, ემბარგო როცა რუსეთმა გამოაცხადა, ეს იყო წინახელისუფლების პერიოდში, და პრაქტიკულად ეს ემბარგო 2013 წელს, უკვე როცა 25 ხელისუფლება უკვე იყო მოსული, მასში მოხდა მისი თქვათ გავქმება. ეხლა ექსპორტი მნიშვნელოვნად გაიზარდა, სავაჭრო ბუნვა გაიზარდა, არა მარტო ექსპორტი, არამედ იმპორტიც, და რუსეთი დღეს არის წამყვანი ქვეყანა, თურქეთი და რუსეთი არის ამ პირველი მეორე ყველაზე მსხვილი, ესე ვთქვათ, ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები. უშუალოდ ტურ ინდუსტრია არასერიოზულად გონია, ზუსტად ამ კუთხით ვამბობ, რომ შეიძლება შენ გაქანებულ ტურისტულ სეზონში დანაკარგების გარეშე ეს პროცესი დააკომპენსირო. ანუ ჩვენ ჯერ არ ვიცით რა პროცესთან გვექნება საქმე და ხაზს ვცვამთ. ჯერ საუბარია მხოლოდ ფრენების აკრძალვაზე, მაგრამ სხვა გზები ხო არსებობს. არსებობს იგივე, როგორც ვთქვით, დიდი ნაკადი ტურისტების შემოგება ლარსიდან, სხვადასხვა მონაცემებით ნახევარი თითქმის, და ასევე შესაძლებელია მესამე ქვეყნებიდანაც შემოსვლა, ვთქვათ, იგივე თურქეთში მიწისვენებიდან, შემდეგ გადმოდიოდა ხოლმე საქართველოში. მაგრამ, ბუნებრივია, მნიშვნელოვანი ნაკადი მოდიოდა საჰაერო ტრანსპორტით, ეს ფიფრნავებზეა საუბარი, და ეს, რა თქმა უნდა, ესე იგი, გარკვეულწილად იმოქმედებს ჩვენ, ესე ვთქვათ, ტურისტულ შემოსავლებს, იმიტომ რომ ბოლო წლებში ეგეთ ვთქვით, რომ ძალიან მზარდი იყო ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი. არა მარტო რომ გაიზარდა ტურისტების რაოდენობა საქართველოში, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. აი ბოლო სტატისტიკა თქვა, გაცული წელს იყო 7 მილიონზე მეტია, 7.8 მილიონი იყო. და რუსეთის წილი ზოგადად დაახლოებით იყო 15%. მთელ ტურისტულ ნაკადში. ეხლა ამის კომპენსირება რომ შესაძლებელია, ორი აზრი არ არის, მაგრამ დროში არის მაინც გარკვეულად გაწეული. რატომ? იმიტომ რომ იგივე ევროპელი ტურისტი, რომელიც ორჯერ და სამჯერ მეც ხარჯავს რუს ტურისტზე,
საჭიროებს უფრო მაღალი დონის მომსახურებას. აქ საუბარი არის ინფრასტრუქტურაზე. ანუ ჩვენ კი გვინდა რომ ევროპელი ტურისტები ბევრი შემოვიდნენ, მაგრამ ჩვენ გვინდება უფრო მაღალი დონის სერვისები. აქ მაგრამ სამანკო სერვისი არ ლაპარაკი, ლაპარაკი მთლიანად, თუმცა სამანკო სერვისი ასეთ ყველაზე მოჩესრიგებულია. სხვა მომსახურების სერვისებთან შედარებით. ხო, ამიტომ ეხლა ის რომ ეს 2006 წელს რომ შევაძაროთ, 2005 წელს რომ იმ ემბარგოს მერე და იმ ჩაკეტების მერე რაც რუსეთთან ჰქონდა ამ სავაჭრო რეჟიმში, ჩვენი ეკონომიკა სწრაფად გაიზარდა და მაშინ თქვენ გახსოვთ 2007 წელს ექსპორტიც გაიზარდა მნიშვნელოვნად და გაიზარდა ეკონომიკური ზრდა იყო მაღალი 12.6% იყო. პირდაპირ შედარება მაინც გონი არასწორია. პირველი შევთანხმდით ახლა რომ ჩანაცვლება ასე ვთქვათ, რუსული სეგმენტის, ესე დავარქვათ ამას ინდუსტრიაში, რა თქმა უნდა შესაძლებელია. მაგრამ ჩვენ ახლა ესეც უნდა ვნახოთ, რომ ის რომ რუსი ტურისტი საქართველოში არ შემოვა, მე არ მგონია რომ აქამდე მივა საქმე. გარკვეული შეზღუდვა იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ ხახუცა პრობლემა ის არის, რომ ის ყველაზე უფრო დაარტყავს მცირე და აი ამ პატარა სასტუმროებს. აი ოჯახური სასტუმროებს დაარტყავს ყველაზე უფრო. იმიტომ რომ სხვილი სასტუმროები, ვთქვათ მაღალი კლასის სასტუმროები, მაინც უფრო მაღალ შემოსავლიან ფენებს ემსახურებიან. ეს რუსი იქნება, თურქი იქნება, ირანელი თუ ევროპელი იქნება. აი შედარებით აი ეს პატარა სასტუმროები რო არის, ჰოსტინგები მაგალითად, ესენი არიან შედარებით დაბალ შემოსავლიან ფენებზე ან გაცვლილი. ამიტომ ამათვის რა თქმა უნდა შემოსავლების შემცირდება. მაგრამ ეს არის პრობლემა, რომ ამას ახლა ბანკებში ვალები აქვს პრაქტიკულად, იმიტომ რომ ყველა ამ ტიპის სასტუმრო სეზონის წინ იღებს ბანკებიდან სეზონს. Ну, как он может стрегивать через это, хоть часто говорит, через шакатеба, ремонты, агаца, ганахлеба. А когда гамом динаре, это серьезная проблема, да, дгеба, нам негативный фактор, это вся упро промокдеба. კარგი კითხვა, ახლა რუსეთი რას იზავს? თუმცა არაპროგნოზირებადი ქვეყანა ისტორიულად საერთოდ ამის თქმამი გამიჭირდება, რა მოიხარშება მათ პოლიტიკურ თავებში და გადაწყვეტილებას მიიღებენ, ეს არ ვიცი. თუმცა ყველაფერი მოსალოდნელია, შეიძლება რადიკალური გზით წავიდნენ და როგორც 2005 წელს მოხდა ეს ემბარგო, იგივე გააკეთონ. აი ეს კიდე უფრო სერიოზული პრობლემა იქნება, ვიდრე თუნდაც ტურ ინდუსტრიის შეკრება. ხო, ახლა ის რომ გაქანებულ ტურისტულ სეზონზე ხდება ეგეთი არასასურველი სიტუაცია, ეს არ არის კარგი და არც ადვილად ჩანაცვლებადი ხასუსვა. იმიტომ რომ ქვენ წარმოგიდგენიათ, რაზე არის დაკავშირებული ტურისტული ინდუსტრია. ეს არის წინასწარი ბრონები, წინასწარი შეკვეთები, ყველაფერი უქმდება. ეს ნიშნავს რომ შენ კარგავ ამ სეგმენტს და უნდა ეძებო ახლა ახალი სეგმენტი, რომელიც ხვალვე ხვარ ჩამოვა. იმას რო რაღაცა დრო უნდა. მეორე, ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება, თუ როგორ იქნება კამპანია, ესე ვთქვათ, ტურისტული ინდუსტრიის ხარდასაჭერი. აი ხელისუფლება მე ხა დაიწყო, ტურიზმის დეპარტამენტმა გააკეთა საკმაოდ კაი კლიპები, მე რომ კითხო ჩვენ ადრესს, რო გააკეთებია კაი იქნებოდა, სადაც ხდება რეკლამირება მსოფლიო საზოგადოების, რომ ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში. პირველი აცმა გააკეთეს. ამის გარდა მე მინდა თქვა, რომ ყველა ჩვენი მეგობარი ქვეყანა, ეს იქნება ბალტიის სახელმწიფოები თუ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, რომელიც ჩვენ გვიჭერენ მხარს სხვათა შორის, იგივე ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით, აი ამ ქვეყნებიდან უნდა იყოს უფრო მეტი აქტიური კამპანია, რომ ის, ვინც მეტნაკლებად საქართველოს იცნობს, ის სეგმენტი შემოიყვანოს საქართველოში. ეხლა პერუ, ჩილე და ისმენ არიან ქვეყნები, ფაც სამხრეთ ამერიკის ქვეყნები, ან ზოგიერთი ევროპული ქვეყანა, რომელმაც არ იციან საქართველო და უცებ ეხლა როგორი რეკლამაცა უნდა გააკეთო, მარტო ეგზოტიკის გამო აქ არანაირ შემოვა. მიტომაც კითხეთ, მეორებ ევროპელები უფრო მეტ კომფორტს ითხოვენ, როცა რაღაცას თავაზობ
გაცაგებია რომ მათ შეიძლება მოჭონდეთ ჩვენი სიმწყაზე თქვა ბუნება, მოჭონდეთ ჩვენი ისტორია, მაგრამ ეს ერთი მხარეა. ამიტომ მეორე მხარე, თუ ჩვენ გვინდა რომ ეს ინდუსტრია უფრო განვითარდეს, უფრო მეტი უნდა დაიხარჯოს ინფრასტრუქტურაში. ანუ უნდა მოწესრიგდეს ეს ჩვენი სასტუმრო გზები. ხო წლებია ლაპარაკია ბაკურიანზე მაგალითად, რომ არის სერიოზული პრობლემა ამ მიმართულებით. ასეთი სერიოზული უცხოელი ტურისტი, თქო აქ არ არის ინფრასტრუქტურა, მარტო გზები არ არის ინფრასტრუქტურა, ეს არის გასართობი ცენტრები, იმიტომ რომ ტურისტი რო ჩამოდის, ის ისვენებს, ხო? ეს არის შეთავაზება, მთელი სერვისების ის არის, აქ ვიყავ, ბუკეტია. აი აქედან გამომდინარე, ვამბობ რომ დანაკარგი ნამდვილად იქნება, გითხარით რა სეგმენტზეც იქნება მნიშვნელოვანი, ეკონომიკითაც იქნება გარკვეული დანაკარგი, იმიტომ რომ ეს ტურისტული შემოსავლები საერთო ჯამში ეკონომიკაში აისახებოდა. მაგრამ არ ვიტყვი რომ ეს არ არის ჩანაცვლებადი, მაგრამ ხაზს უსვამ. ეს შეიძლება ჩანაცვლდეს დროში. მოკლევადია პერიოდებში ამხელა ესე თქვა თუ დარტყმების კომპენსირება არის შეუძლებელი. დროში რა თქმა უნდა. ანუ ეს ტურისტული სეზონი შეიძლება ჩავარდეს თქვენ როგორ ფიქრობთ? მოწესრიგე, ანუ ის მასალა, რაც უნდა შემოსულიყო ტურისტები. ზუსტად ეგრე გულისხმე რომ ეს სეზონი ჩავარდება აი ამ ცირა და საშუალო სასტუმროებში. იმიტომ თუ ევროპული ჩვენ თუ კომპენსაციას გავაკეთებ, დავხვდეთ იდეალური სურათი და შემოვიყვანთ ტურისტებს ევროპიდან, აღმოსავლეთ ევროპიდან. ისინი ძირითადად მაინც მოითხოვენ უფრო მაღალ კომფორტს. და მეორე, რამდენად არის მზად ჩვენი სასტუმროები თავისი დათვირთვით, რომ ეს ნაკადები აიტანონ. იმიტომ რომ ხვალ დღეს შეიძლება შემოიყვანო ეს ტურისტი, მაგრამ ისეთი უკმაყოფილო წავიდეს და ხვალ ასე საერთოდ აღარ გამოიკეთებს აკეთებს. ტურისტულ ინდუსტრიას ეს ახასიათებს. რომ ადამიანი რომ ჩამოდის თუ ის უკმაყოფილი მიდის, სხვებიც მოყავს მერე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. აი რა შეეხება ამ ტურისტს, რაც ახლა მეორე კითხვა რაც თქვენ დასვით, ეს გაცილებით რთული თემაა. აი ემბარგო შემთხვევაში რა გვექნება? აი ემბარგო კიდევ ერთხელ ვამბობ, 2006 წელთან შედარება არის არასწორი, ნაკლებ ადეკვატური ესე ვთქვი და არარელევანტური, რატომ? იმიტომ რომ ეკონომიკური ზრდის ემბარგო რა არის? რო ჩვენი პროდუქცია ვეღარ გავარვით ეს ბაზარზე. აქ საუბარი არის ექსპორტზე. რუსეთი არის წამყვანი ექსპორტიორი ქვეყანა. ამას ამ კუთხით შეხედოთ. ჩვენი ამ ექსპორტში ძირითადად რაც უცეთში გადის, 60% იყო ღვინო და ღვინო მასალა. ის რომ ეხლა ამ ბაზარ ჩვენ ასევე ძალიან მალე გადავაწყოთ, ანუ დივერსიფიკაციას მოვახდენ სხვა ბაზრებზე, კაცეც არის ილუზია იმ გაგებით, რომ სხვა ბაზრებზე შეცვლას ნატოს კი არ არის, რომ შენ პროდუქციას შეიტან. მთელი რიგი პროცედურებია, მათ შორის ევროპულ ბაზრებზე. დრო უნდა, მარკეტინგული ხარჯებია, რომელიც საკმაოდ ძვირია და ესეც არის დროში, ესე ვთქვათ, გაწელილი. მე კი არ ვამბობ, რომ ჩვენ არ შეგვიძლია სხვა ბაზრებზე გადაწყობა. რაც რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ. მაგრამ ზეგავლენა ეკონომიკაზე, ბუნებრივი ამას ექნება ნეგატიური. ეს ჩვენ და წინაწარ უნდა ვიცოდეთ ეს შედეგები. და მნიშვნელოვანი იქნება დივერსიფიკაციის რა ბაზრები იქნება ალტერნატივა. აი კიდევ ერთ ხაზს ვუსვამ. როცა ვსაუბრობ რომ რაღაც ბაზარზე შეიძლება შეგვეძლოთ გასვლა, ჩვენ გავიფიქროთ სად მაგდან დივერსიფიცირებას, ანუ რომელ ბაზრებზე გაყვანდა. ამიტომ მე ხაზს ვუსვამ, ყოველთვის ხაზს ვუსვამ, რომ ალტერნატივა ნებისმიერი ბაზრის არსებობს. ეს არის დივერსიფიკაცია, არა რომელიმე ერთი ბაზრის ჩანაცვლება, არამედ სხვა ბაზრებზე ჩანაცვლება, გატანა, გაფართოება, მაგრამ არის მეორე პრობლემა. ჩვენ გვაქვს ზოგადად ექსპორტის დივერსიფიკაციის პრობლემა. ჩვენ საექსპორტო საქართველო მისი ნომენკლატურა არის შეზღუდული. ჩვენ რო გქონდეთ მრავალფეროვანი ექსპორტი, ანუ ბევრი მიმართულებით, უფრო ადვილი იქნება დივერსიფიკაცია, ანუ გადალაგება ამ ექსპორტის სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენი სამწუხარო, ჩვენ ვიცით, რომ დონახოთ ჩვენი წამყვანი საცაქონლო ექსპორტის ჯგუფები, ეს გვაქვს სერიოზული პრობლემა და ეს პრობლემა დაკავშირებული არის ადგილობრივი წარმოების პრობლემასთან. აი მთავარი რაც უნდა გააკეთდეს, უნდა იყოს სწორედ სტიმულები ადგილობრივი წარმოების და დიდი გლობალური ბაზრების მოძიება. აი პირველი ამერიკის შეერთებული შტატები. აი მაგალითად, თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი გავა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ანუ გაფორმდება,
ჩვენ უნდა ვიფიქროთ წმინდა რელოკაციურ მოდელებზე. იგივე რო კავშირთან და პროაქტიურად პროაქტიურად უნდა იყოს ჩართული საელჩოებიც, რაც კეთდება ხა ერთი ფანჯრის პრინციპი იგივე ინვესტორებთან, რომ წარმოებების გადმოტანა მოხდეს აქ და წარმოებული პროდუქცია შევიდეს ეგეთ წოდებულ გლობალურ ბაზრებზე. ბუნებრივია, რუსეთის ბაზარი ვერ შეედრება ვერც ევროკავშირის და ვერც ამერიკის ბაზარს. რუსეთის წელი არ დაახლოებით 2% მსოფლიო ეკონომიკაში, ევროკავშირი არის 19 ტრილიონი და ამერიკა კიდევ უფრო მეტია, 24 ტრილიონამდეა. ნომერ პირველი ეკონომიკაა, ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატები. აი ამ გლობალურ ბაზრებზე ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ჩვენი ბიზნესი გადავაწყოთ, მაგრამ ესეც კიდევ ერთხელ გეუბნებით, ერთ დაუთვეში არ ხდება. ყველა ამ ტიპის მოძრაობა უნდა იყოს სტრატეგიის ნაწილი და ჩვენ გავიცოდეთ, რომ ეს ერთ დაუთვეში არ ხდება. გარკვეული ზეგავლენა ამ კუთხით ნამდვილად ეკნება ეკონომიკას. აი, ტურიზმის კუთხით შეიძლება უშუალო ეკონომიკაზე ზეგავლენა ისეთი დიდი არ იყოს. მაინც შეეხოს ძირითადად ტურისტულ სექმენტს, ისიც გითხარით, ალბათ მცირე და საშუალო ზომის საწარმოებს. მაგრამ აი, ემბარგოს დაწესება შეეხება უფრო მაღალ ნეგატივით მთლიან ეკონომიკას რა ფაქტორების გამო, განსხვავებით 2006 წლიდან. ოცა ნაკლებად იყო შეხედა. ბატონ გიორგი, და როგორც უნდა კიდევ ერთი კითხვა და ისვათ, აი ესეთი კამპანია წამოიწეს, რომ ქართველებმა, ვინც ვთქვათ, აპირებდა საზოგადოებრივ დასვენებას, აი ამ პირობებში ეხლა გადაიფიქრონდა დაისვენონ საქართველოში. Ну, ეს ფული ისევ ჩვენს ეკონომიკაში დატრიალებს. აი ეს კამპანია ძრო შეგვიფასოთ და რამდენი შეიძლება ქონდეს ამას გავლენა და რამდენი შეიძლება იყოს ეს ჩანაცვლების ერთ-ერთი ფორმა. რა წმინდა პატრიოტული თვალსაზრისით ცუდი არ არის, პირიქით, მე მივესალმები, შეიძლება ტურიზმია ეგა. შეიძლება არის, როცა ჩვენ მოქალაქეები გადიან თურქეთში, აფინანსებენ ქვეყნის ბიუჯეტს, რა თქმა უნდა ლაპარაკი. ანუ როცა ჩვენ ვისვენებთ თურქეთში, ვაფინანსებთ თურქეთის ეკონომიკას. როცა ვისვენებთ სხვაგან, ეგვიპტეში, მეგვიპტეს ვაფინანსებთ. ბუნებრივი, როცა თუ ჩვენ აქ დავისვენებთ, ჩვენ ეკონომიკას დავაფინანსებთ, ეს ძალიან კარგი არის. და მომავალშიც უნდა იყოს ამ ტიპის აქტივობა. მომავალში სიტუაცია დაალაგდება თუ როგორ გადაალაგდება, ამის და მიუხედავად, ეს შიდა ტურიზმი არის ძალიან კარგი, მაგრამ ეს რამეს უნდა გასაგავსა. ის ქართველები, ვინც უცხოეთში მიდიან, მაინც კომფორტისთვის მიდიან. ისინი ხო არ მიდიან იმის გამო, რომ საქართველო არ უყარდა, იმიტომ რომ საქართველოში არა. უბრალოდ აქ ის ადამიანები, ვინც იქ ისვენებენ, ისინი ხო ფულს ხარჯავენ. უცხოეთში დასვენება გაცილებით ჯურიშდება, ვიდრე აქ დასვენება. არა, ფულწოთ ადამიანი ხარჯავს, ის კომფორტსაც ეძებს. კიდე ამიტომ ვამბობ მე, რომ თუ ჩვენ გვინდა გადაწყობა მეთქი ამ ტურ ინდუსტრიის, ჩვენ დაგჭირდება ძალიან ბევრი მიმართულებით მოძრაობა. იგივე ინფრასტრუქტურული მიმართულებით უფრო მეტი კომფორტის მიმართულებით, უფრო მაღალი მომსახურების მიმართულებით, ახლა დაძასამალია მომსახურების ხარისხი იგივე თურქეთში, გაცილებით მაღალია ვიდრე საქართველოში. ამისათ თუნდაც თურქეთში დაუსვენია, ის საკმაოდ მაღალ დონეზეა ეს ინდუსტრია განვითარებული და დაკვირვებ ზეგავლენა რა თქმა უნდა ეს ახლა, თუმცა თუ გახდოთ თქვენ თურქეთში, როცა მოხდა თურქეთ-რუსეთის კრიზისი, როცა იყო რამდენიმე წლის წინ, თქვენ გახსოვთ, რომ მოუწოდეთ რუს ტურისტებს არ ჩასულიყვნენ თურქეთში. აი, მაგრამ ძირითადი ნაკადი საქართველოში გადმომისამართა ნაწილი მათი, მაგრამ თურქეთის ეკონომიკაზე, ტურ ინდუსტრიაზე საკმაოდ ნეგატიური ზეგავლენა უნდა იქონია. ამიტომ ეხა თქვა, რომ საქართველოს არ იქონია, ძალ არ სწორი. აი, თუ თურქეთის ეკონომიკაზე მან იქონია ნეგატიური ზეგავლენა ინდუსტრიაზე, ამ სეგმენტზე ჩვენთანაც იმოქმედებს. რაც შეეხება ემბარგოს, გითხარით, რომ ის იმოქმედებს უკვე ეკონომიკაზე ნეგატიურად, ნუ ალბათ შეანელებს ეკონომიკის დაცვას გარკვეულწილად, არ იფიქროთ, რომ ესეც არ მოხდება, და როგორც 2006 წელს იყო 12% აღარ გაიზრდება იწვის გამო. მაშინ გეოპოლიტიკური ვითარება იყო აბსოლუტურად სხვა, აი ცალკე თემა და თქვენ დამჭუდგეთ. მაშინ არც თურქეთში იყო კრიზისი, და თურქეთი იყო ერთ-ერთი ჩვენი წამყვანი სავაჭრო ქვეყანა, რომელსაც საკმაოდ მაღალი ტემპები ჰქონდა ზრდის, თუნდაც იმ პერიოდში. ბოლო წელიწადში, მათ შემდეგ რა თურქეთში არის გამწვავებული პოლიტიკური კრიზისი, აი დაპირისპირება ერდოგანს და ოპოზიციას შორის, რაც უკვე მესამე წელია გრძელდება,
თურქეთის ეკონომიკა 2017 წლიდან 10% არ შემცირებული. აი 7.4% იყო ზრდა 2017-ში. ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი ეკონომიკური ზრდის და ეს იყო დაახლოებით აზიის წამყვანი ქვეყნების ზრდოლი. აი რეგიონში ყველაზე მაღალი იყო თურქეთის ეკონომიკის და 2018-ში ზრდა შემცირდა 2.5%-ამდე და ამ წლის პროგნოზი არის საერთოდ 2.5 უარყოფითი წრი. ანუ რეცესიის კლასიკური მაგალითია. ანუ დავთვალოთ 2017-დან დღემდე, ანუ ამ წლის ბოლომდე ეკონომიკა ზრდა 7.4-დან გადავიდა -2.5%, ეს არის 10%. ეს რა თქმა უნდა ნეგატიურად ზემოქმედებს ჩვენზეც. ეს ერთი, მეორე. გამწვავებულია გეოპოლიტიკური ურთიერთობა რუსეთსა და დასავლეთ შორის. ამას დღეს ნაკლები ყურადღება ექცევა. აი ამ დაპირისპირებაში ვართ ახლა ჩვენ აი ამ ველში და ამას ხაც დაწყვეტა, იმიტომ რომ ეკონომიკური ზრდის ორი ფუნდამენტური ბერკეტი შეიძლება განვიხილოთ. ეკონომიკური ზრდაზე რამდენიმე პარამეტრი მოქმედებს, მაგრამ ერთად თავია ინვესტიციები და მეორე არის წმინდა ექსპორტი. აი წმინდა ექსპორტი თუ შემცირდა და თუ ჩვენ დროზე ვერ გადავაწყეთ ჩვენი ექსპორტი სხვა ბაზრებზე და ესეც არ არის მარტო იმიტომ ამბობ რომ ჩვენ არ აგვაქვს მრავალფეროვანი საექსპორტო საქონელი შეზღუდული ვართ ამ საექსპორტო საქონლის პირობებში იქნება ძალიან რთული მეორე მე ვთქვი რომ ძალიან დამძაფრებულია გეოპოლიტიკური ვითარება ინვესტიციებისა და შემცირებულია გასულწებთან შედარებით ძალიან რთულია ჩვენ რო აქ ინვესტიციები გავზარდოთ აი მაგალითად რომ ამბობენ 2007 წელი რომ მოყავთ მაგალითად მაშინ ინვესტიციების მოცულობა დაახლოებით 2 მილიარდამდე იყო ნუ დაკორექტირებული 1.8-ამდე და თლიან შიდა პროდუქტში იმ დროინდელი მაჩვენებლით იყო 18% ბოლო წლებში ყველაზე ბევრი იყო 2 წლის წინ არა გაჩარჩა არა შარჩან წინ თორც ასევე ძალიან მაღალი იყო ჩვენი ესე ვთქვათ, პირდაპირი ცხოვრების ინვესტიციები დაახლოებით 13%-ამდე ამოდა. დაახლოებით იგივე მოცულობა იყო 2017 წელს, მაგრამ მშპ-სთან მშპ-ს ხო გაიზარდა. დაახლოებით 13%. დღეს ხა დაახლოებით შემცირებული 8%-ამდე, 7%-ამდე და ჰიპოთეტურად რომ დაუშვათ, აი იგივე 18%-ზე რო ავიდეს ინვესტიციების წილი თლიან შედა პროდუქტში, ამას მაშინ გამოიწვია მნიშვნელოვნად ეკონომიკის ზრდა. ჩვენ გვინდა დააკლებით 2 მილიარდ 800 მილიონზე მეტი პირდაპირ უცხოელი ინვესტიცია, რაც არსებულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში არის ფანტასტიკის ფერო. აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ ის რომ ზოგიერთი ექსპერტის განცხადება რომ 2007 წელს როგორ ქონდა ამ ხელაზრდა ეკონომიკის, ასე პირდაპირ მიბმაც არ შეიძლება. ეს მე ორ ფაქტორზე ვისაუბრე, რომელმაც შეიძლება ეკონომიკა გაზარდოს. ანუ GDP-ს ეს არის პირველი რიგში. ინვესტიციები და მეორე წმინდა ექსპორტი. რა თქმა უნდა, იქ არის სხვა პარამეტრებიც, მაგალითად მოხმარება, რომელიც გამოდის ასევე შემოსავლებიდან და სახელმწიფო ხარჯები, მაგრამ სახელმწიფო მთელ ბიუჯეტს ხარ დახარჯავს. ის სადაც ხარჯავს ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ანუ შიდა ინვესტირების ერთ-ერთი მოდელია. აქედან გამომდინარე ეგრე მარტივად საუბარი რომ თუ მოხდება ესეთი ყველაზე ნეგატიური სცენარი საუბრობ ეხლა. ნეგატიური სცენარის ზეგავლენა ეკონომიკაზე იქნება ნეგატიური. მე აქ საუბრობ თქვენ მე დასწრულ კითხვებზე, რომ თუ ეს პროცესი გაგრძელდება, ანუ თუ გადავა ეს ღია აგძალვებში, ემბარგოში, ეს რა თქმა უნდა ეკონომიკაზე რაც ექნება ნეგატიური ზეგავლენა. ხო, ხაცუცა, ანუ თურქეთის ეკონომიკაზე ქონდა. ხო, დამშვით კითხვა. ეხლა მაკითხაც უპასუხებ, რომ დავამთავრებ ამ ძირითად შესავალს. მოკლედ, ჩვენ დღეს ვაქვს ესეთი მოცემულობა. ერთი არის მოსალოდნელი გამწვავება სიტუაციის, პირველ რიგში რუსეთთან, და მეორეა ზოგადად მიმდინარე პროცესების ზეგავლენა ეკონომიკაზე. აი ეს საკითხია. მე რო თურქეთის მაგალითი მოვიყვანე,
მიგრამ გამოიწვია 10%-იანი ვარდნა, გამოიწვია იმ არა თურქეთში. არასტაბილურობა, თქვენ თვითონ გადატრიალებით ცდელობაც იყო, ხო? გადავიდა ღია პოლიტიკურ კრიზისში. აი დღეს უკვე ეს რამდენიმე წელია გრძელდება პოლიტიკურ კრიზისი. აი თუ ის პროცესები, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს, აი არასტაბილური განწყობიდან გადავა პოლიტიკურ კრიზისში, ანუ ეს ქუჩა იქნება, ესე ვთქვა, დაპირისპირების ველი, ეს ზეგავლენა ეკონომიკაზე არანაკლები უარყოფით იქნება, ვიდრე თურქეთს ქონდა. ეხლა ჩვენ რო ლაპარაკობთ 2006-2007 წლებზე, აქ არ ყოფილა ღია პოლიტიკური კრიზისი. კი იყო დაპირისპირება მაშინაც ოპოზიციას და მართველ გუნდს შორის, მაგრამ აქ სამიბარი რაზეა. ძელვადიან არასტაბილურობის დროს, ანუ პოლიტიკურ, ეს თუ გადავა პოლიტიკურ კრიზისში, ჩვენ თურქეთმა ვერ გაუძლო ამ ტიპის არასტაბილურობას, რატო? იმიტომ რომ თურქეთს ეკონომიკა გარეგული დატო შეცინდა, თურქეთი პროდუქციას ვეღარ უშვებს, ინვესტიციები გავიდა თურქეთიდან. ანუ მთავარი მდგენელი თურქეთის ეკონომიკის ზრდის საბოლოო წლებში, ეს იყო პირდაპირ უცხოელი, ეს ინვესტორები გადიან. არა თუ ახალი არ შემოდის ამაცუც ამ ხაზს, ძველიც ვინც აქ არის, ანუ ვინც იქ იყო, ისინიც ყიდიან თავიანთ წინს, ესე ვთქვა, და გააკვრა ვალუტა ქვეყნიდან. იმიტომ იყო თურქული ლირა რატო ირყევა ბოლო წლებში, იმიტომ რომ რეალურად ინვესტიციების დეფიციტი იქნება. აი ანალოგიური მოხდება ჩვენთანაც, და ამას რა თქმა უნდა ეკონომიკაზე ექნება ძალსახად ნეგატიური ზეგავლენა. აქ ხათუცა მაგ აღარ არის ლაპარაკი ტურ ოპერატორებზე ან ტურისტული ინდუსტრიაზე, რომელიც გადაწყობადია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება მოკლევადაში ვერ გადააწყო, მაგრამ საშუალო ვადიანში გადაწყდება. მაგრამ არასტაბილურობა პოლიტიკური ძნელად გადაწყობადია, რა თვალსაზრისით. იმ თვალსაზრისით, რომ ინვესტორი, რომელიც გადაწყვეტილებას იღებს, ის ხო ერთი დღით არ იღებს. ის ამას იღებს რამდენიმე წლის, ესე ვთქვათ, გათვლებით. ხშირად 15-20 წლის აქ საუბარია სტრატეგიული ინვესტიციებზე, სპეკულატიური ინვესტიციებზე, ანუ მოკლევადიანზე არ ამას საუბარია. აქედან გამომდინარე, მთავარი საფრთხე ჩვენი ეკონომიკის შენელების იქნება არა რუსული ემბარგო, ან თუნდაც ნაკლებად როგორ თქვი, ტურისტული ნაკადების შეზღუდვა, რომელიც ჩანაცვლებადია, არამედ არასტაბილურობა. აი პოლიტიკური არასტაბილურობა, რაც ახლა დღეს ხდება, თუ ეს პროცესი გაგრძელდა, ეს რა თქმა უნდა, ან ყველაზე არასასურველი სცენარი, რომელიც იქნება ეკონომიკაზე ყველაზე ნეგატიური ზეგავლენის მატარებელი.